თუ სიკვდილივით გეშინია კამერის და ვიდეოს ჩაწერისას ყველა სიტყვა გავიწყდება, რაზეც უნდა ილაპარაკო ამ ვიდეოში, გამოიყენე ეს სამი საიდუმლო. მესამე ყველაზე მნიშვნელოვანია. პირველი, სანამ დააჭერ ჩაწერის ღილაკს, უნდა გქონდეს მომზადებული სკრიპტი, ანუ ტექსტი, რაზეც ისაუბრებ. საიდუმლო 2. ერთ შესუნთქვაზე თქვი მაქსიმუმ 2 წინადადება. ჯობია დასაწყისში 1. და მესამე, ყველას მაგარი ფეხებზე კიდია, შენ ვიდეოს წერ, თუ სურათს იღებ, თუ ელაპარაკები შენს მეზობელს ვიდეოზარით. უბრალოდ დააძრე კამერა და დაიწყე ჩაწერა. გაიმახსოვრე, რომ კამერის შიში არის ყველაზე დიდი ილუზია, რაც შეიძლება გქონდეს ჩვენს ტვინს. ყოველთვის იფიქრე იმაზე, თუ რა მაგარი ცხოვრება გელის ამ შიშის მიღმა. როცა გახდები პოპულარული, გეყოლება ძალიან მაგარი კლიენტურა და განვითარებული პერსონალური ბრენდი სოციალურ ქსელებში. თუ გსურს ერთად ავაშენოთ შენი პერსონალური ბრენდი და კონტენტ მარკეტინგით მოიზიდო მყიდველთუნარიანი აუდიტორია შენს ბიზნესში, ინდივიდუალური კონსულტაციისთვის მოგწერე პირადში სიტყვა დიაგნოსტიკა.